ვინ არის ის ადამიანი, ვინც ეხლა ფიქრობს თქვენზე? აი, ვინ არის? გვითხრას კარტმა. ვინ არის ის ადამიანი, ვინც თქვენზე ფიქრობს? ადამიანი, რომელსაც აქვს ფინანსურად კარგი სიტუაცია რაღაც. ან სამსახური, ან კარიერა, ან ბიზნესი ადამიანი, რომელიც მალავს თავის ფიქრებს, თავის აზრებს, თავის გრძნობებს, ადამიანი, რომელიც გზაზეა ხშირად, ან დადის, მანქანა ყავს ყველა ვარიანტში და ადამიანი, რომელიც აჩვენებს თავს, რომ ვითომ ცივად, ანუ აი უფრო ცივად არის ჩვენდამი, მაგრამ სინამდვილეში მალავს მის გრძნობებს. აი ესეთი ადამიანია, ვინც ფიქრობს თქვენზე და მალავს და გაჩვენებთ, რომ ცივად, ოფიციალურად გექცევათ, მაგრამ სინამდვილეში აქვს გრძნობა.